გამარჯობათ პატივცემულო ტელემაყურებლებო. გადაცემა ბაგრატოვანი კვლავ თქვენთან არის და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემებს. დღეს გვაქვს მესამე ნაწილი ბატონ ერეკლე შონიასთან. გამარჯობათ ბატონო ერეკლე. გამარჯობათ. და იმ ფონზე, რა ფონზეც ეხლა ესეთი დაძაბულობები არის შექმნილი ჩვენს ქვეყანაში, ვფიქრობ, რომ შესაბამისი საუბარი გვექნება დღეს და ძალიან მაინტერესებს მე ბატონი ერეკლეს შეფასება ამ მიმართებაში და ძალიან მნიშვნელოვანია ამასთან ერთად. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ საერთოდ ყოველთვის ძველ თქმულებებში, ზღაპრებში უამრავი სიბრძნეა ჩადებული და იყო ესეთი გამონათქვამი, რომ წამოწავიდეთ ბრძენს ვკითხოთ. წამოწავიდეთ აი ბრძენს ვკითხოთ. ამაში გულისხმობა ის ადამიანი, ვისაც აქვს სიბრძნე და სიბრძნე ადამიანს არ ეძლევა უბრალოდ. ის რაღაც გარკვეულ მდგომარეობაში უნდა იყოს, რომ მან ეს სიბრძნე მიიღოს და იყოს ამ სიბრძნის მატარებელი. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დღეს და ზოგადად არა მარტო დღეს ვთქვათ დაძაბულობა არის ძალიან დიდი და აქედან გამომდინარე განსაკუთრებით მოითხოვს ბრძნულ და სწორ ანალიზს ეს ყველაფერი. მაგრამ ზოგადად ნებისმიერ დროს სიბრძნის მოსმენა და იმ ადამიანებთან კავშირი, ვისაც სიბრძნის მჭერები არიან, არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე ვიტყოდი, რომ ძალიან მოხარული ვიქნები, თუ ჩვენი ახლა პოლარიზებული საზოგადოება, ხელისუფლება, ოპოზიცია იქნება, ვინც არ უნდა იყოს, ყველა მოისმენს იმ საუბარს, რასაც ბატონი ერეკლედან ველოდებით ყველა. გთხოვთ ბატონო ერეკლე. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. რომ ესე იგი ჩვენ წინა გადაცემებში რადგან ვისაუბრეთ, ეს იყო ერთი ზოგადი კოსმოლოგია, მეორე უკვე საიდანაც მოდის ეს კვლევა და საიდანაც მოდის ეს ცოდნის დაგროვება, ის მოგიყევით და ეხლა მინდა დავიდეთ უკვე ადამიანებამდე, სადაც რეალურად ჩვენ საქმე გვაქვს ადამიანებთან. მარტო ეს ტერიტორია არ არის მნიშვნელოვანი. კავკასია, საქართველო, ტიბეტი ვახსენეთ, ბალკანეთი ვახსენეთ, არამედ ადამიანი და აქედან გამომდინარე მე ის უმაღლესი ეს თქვათ საფეხური ადამიანის განვითარების რაც არის და მისი ერთობის რაც არის, ესაა სახელმწიფოებრიობა და ამ სახელმწიფოების მართვა, ხო? ამიტომ აი ეს მართვა ურთიერთშეთანხმება, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რასაც ჩვენ კონსტიტუციას ვეძახით, თუნდაც ჩვენი კრებული ხო რაც სახელმწიფოა და ამ სახელმწიფოებრიობის ხანგრძლივი ჩვენ ისტორია გვაქვს და თუნდაც ბაგრატოვანები, რომლებიც 1000 წელი მაინც მართავდნენ ამ სახელმწიფოებრიობის შემკვრელი იყვნენ ამ სხვადასხვა ეთნოსის თუ თემის თუ ადამიანის, ხო? და აი ამასთან რო ვიცოდეთ დღეს სად ვართ და რა ვართ და როგორ მართოთ სიტუაცია, უნდა შევისწავლოთ მაშინ ჩვენი თავი პირველ რიგში, ხო? ადამიანი უნდა შევისწავლოთ და ყოველ გადაცემაში ვამბობთ, რომ სხვადასხვა სისტემაში ეს იქნება კოსმოსური რაღაც მასშტაბის სისტემები, როგორიცაა პლანეტების ურთიერთობა ერთმანეთთან, ეს არის სახელმწიფოების ურთიერთობა ერთმანეთთან, ეს არის ადამიანის ადამიანთან ურთიერთობა თუ ქვემოთ დაავადება თუ დაუშვათ ბაქტერიების ურთიერთობა თუ რაღაც ატომების ურთიერთობა, ყველგან არის ერთი დიდი ლოგიკა, რაც წინა გადაცემაზე ვისაუბრეთ, რასაც ჩვენ ღვთაებრივ წესებს ვეძახით, ღვთაებრივ კანონებს და ზუსტად აი აქ ეს სიტუაცია როცა მოუყავს თუნდაც მაგალითი ადამიანებთან დაკავშირებით ან ადამიანთან დაკავშირებით, ეს მოქმედებს სხვადასხვა სტრუქტურებზე, როგორც მოქმედებს ზუსტად ამ სახელმწიფოებრივ დონეზეც, საკაცობრიო დონეზეც, თუნდაც რაღაც მიკროკოსმოსზეც, ამიტომ ეს ჩავთვალოთ, რომ ეხლა ნალაპარაკებით ჩვენ ნასაუბრებით ჩვენ დაუშვათ ადამიანზე, მოერგება თუნდაც სახელმწიფოს ცხოვრებას. ამიტომ ჩემი მცდელობაა, რომ თუნდაც ვიქადაგო იმაზე, რომ სახელმწიფოს ნუ დავგზავნოთ, ნუ ერს ნუ დავაგზავნოთ, ნუ ესე ვთქვათ, ნუ დავაპირისპირებთ, რადგანაც ერი როგორც ადამიანის ორგანიზმი, ანუ ერთიანი ორგანიზმი. იგი გადის თავის ავადმყოფობის ფაზას, იგი გადის დაბადებას, გაზრდას, ხო, მწიფობაში შესვლას, ზოგჯერ ხდება ხოლმე ისი დაღუპვა და ფანტასტიკური შედარებაა ზუსტად რა, ანუ როდესაც ადამიანის ორგანიზმი ჰარმონიულად ყველა ორგანო მუშაობს და ყველაფერი წესრიგშია, მაშინ არის ყველაფერი წესრიგში. როცა აირევა ზუსტად ხდება ხო იქ არევდარევა. აი და ღმერთმა მომსცა საშუალება იმისი, რომ ბოლო წლები გადავერთე, ანუ შევაგროვე მამის მიმართულება, გამოცდილება, ფიზიკა, მისი სულიერი ნაწილი კიდე მამასაც ჰქონდა გავლილი ესა ბიოლოკაცია, ბიზა ჩემის გზა, ეს არის მიწიერი გზა, ფიზიოლოგია, მედიცინა. ჩემი გარკვეული გამოცდილება, რაც არის რელიგიური გარკვეული ცოდნა, იმიტომ პირველი სპეციალობით ისტორიის და რელიგიის მასწავლებელი ვარ და ამითი მეთოდის შემუშავება, რითიც ადამიანებს ვამოწმებთ და ეს არის ადამიანების მთლიანობის შემოწმება, პრაქტიკულად მოძღვრება ტვინისა და სულის ურთიერთობის შესახებ, რომელიც ესე ვთქვათ, ადამიანს მთლიანობას იკვლევს, სრულყოფილებას, ესე იგი მისცას, როგორც სულიერ ნაწილს, გონებრივ ნაწილს, ისევე დაუშვათ იგივე ორგანულს თუ ფუნქციონალურს და რატო ვამბობ ამ ყველაფერს? აი ამის შესწავლა მაძლევს საშუალებას, რომ დაახლოებით წარმოდგენა ვიქონიოთ თუნდაც სახელმწიფოს მართვაზე ან სახელმწიფოს და ერის ერთიანობაზე, ერთიან ორგანიზმად დანახვაზე და არა თუ უკვე დავსაქსო რაღაცა თუნდაც მიდგომებში, რომ დაუშვათ რომელიღაც მხარე გავხდე, არამედ მთლიანად ორგანიზმს უყურო, რა უჭირს ორგანიზმს, რა არის მთავარი მიზეზი ამ ყველაფრის და რა როგორ უკურნალოთ მიზეზს და შედეგი როგორ დავალაგოთ მერე, თორე მთელი მედიცინა დღეს ან თუნდაც დღევანდელი პოლიტიკური აი ეს ინერცია, რომელიც მომდინარეობს დღემდე, ხო, აი ეს დღემდე ვამბობ ახალ ერამდე. ეხლა ახალი ერა შემოდის, ხო, უკვე ეს მერწულის თემატიკა მოდის და ამიტომ ეს სულ სხვა მიდგომებს ითხოვს, არა თუ აი ესეთი რეფლექსურ, ესე ვთქვათ, კვლევას რაღაცას რეფლექსივით რაღაც წამოვიდა დავინახე, დაუწყე ამის შესწავლა ან კვლევა, არამედ წინასწარ გათვლა, პროგნოზირება და თვითონ მიზეზების კვლევა, თუნდაც პრევენცია გარკვეული სირთულეების და აი ეს ყველაფერი როცა მიდგომას ჩვენ ვცვლით და ვიწყებთ პირდაპირ ვთქვათ ენერგოინფორმაციულ გარკვეულ კვლევას ადამიანის ან ერის, ვაგროვებთ მთელ ინფორმაციას მის შესახებ, რა ხდება ორგანულ დონეზე, უჯრედულ დონეზე, სულიერ დონეზე, მთავარი რომელიც არის გამსაზღვრელი გონების დონეზე, ტრავმების დონეზე, ფსიქიკურ დონეზე და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს ამერე საშუალება, რომ დაახლოებით წარმოვიდგინოთ რა მდგომარეობაში ვართ ახლა და როგორ გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან. ანუ თქვათ ის, რომ ყოველი ადამიანი აქ, რომელიც მოდის სული, რომ აქ ამ სულებს აქვს თავისი ფუნქციონალი, ამ ფუნქციონალიდან გამომდინარე ზოგიერთი არის ნაკლებად დატვირთული ფუნქციონალი სულები, მას არ დიდად არ მოეთხოვებათ არაფერი გამრავლებისა და ცხოვრებისა. არიან წემსები, როგორც სხვა ვიძახით ხოლმე, არიან გარკვეული ვალდებულებით დატვირთული ფუნქციონალები და სულიერი შტოს ვეძახით, საიდანაც მოდის. ადამიანი აქ მოდის თავისი ფუნქციის განსახორციელებლად, განსაკუთრებით აი ეს ადამიანები, აი წემსებს, როდესაც ვეძახით, ხო, მიმართულების მიმცემი ხალხი, ესენი მოდიან განსაკუთრებით მაშინ, როცა კრიზისებია მოსალოდნელი დედამიწაზე. ანუ გარკვეული მფარველობითი სისტემა, რომელიც იცავს დედამიწას, იგი წინასწარ ამზადებს აი ესეთი ადამიანებით საზოგადოებას და საზოგადოების ცოტა მაღალ დონეზე ასვლა იწყება. ანუ დავარქვათ, რომ თვითონ კაცობრიობა, ახალგაზრდა ცივილიზაცია ამაზე თავიდან ვისაუბრეთ, მაგრამ ეხლა უკვე ვაკონკრეტებთ ამას, რო არ გადაგვარდეს, არ გადაჯიშდეს, არ წავიდეს უარყოფითისკენ და საბოლოო ჯამში არ დაღუპოს ერთმანეთი, მთელი ეს სისტემა არ მოსპოს. ამიტომ მომაწესრიგებელი რაოდენობა 144,000 არის გადმოცემებით ბიბლიით, ესეთი სულები, რომლებიც ატარებენ გარკვეულ სულიერ სხივს, გარკვეულ პოტენციალს, გარკვეულ შემოქმედების გამოტარების უფრო დიდი ნიჭი აქვს და ეს შემოქმედება არის ზუსტად მათი სულიერება, ანუ რაც უნდა აკეთოს აქ ადამიანმა დედამიწაზე, აი ეს კავშირი ძლიერი ხიდივით მიწას და ზეცას შორის, რომ აი ესეთი პოტენციალიანი ადამიანები ატარებდნენ თავის თავში და ზუსტად სიტყვა სულიერებას აცხმა, რომ ამას ნიშნავს, რომ ამ ადამიანს აქვს გარკვეული მისია, რომელიც აქ უნდა აღასრულოს. აქ უნდა აღასრულოს არა მარტო თავის თავში ან თავის თავთან რაღაც მოქმედებაში, არამედ დანარჩენი 8 მილიარდთან დაკავშირებით, ნუ ადამიანებთან დაუშვათ კავშირში. და აქედან გამომდინარე ეს ზეციური, დავარქვათ, ცეცხლი თუ ენერგია გადაეცემა ერთმანეთს, ინფორმაცია მათ შორის გადაეცემა და ეს საერთო მდგომარეობას, საერთო ცოდნას ცვლის, საერთო საფეხურს ცვლის. როგორც წესი, ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში ჩვეულებრივ დროს დამკვირვებლის როლში არიან და ესე არ ერევიან საზოგადოებრივ პროცესებში მკაფიოდ. მათი ცოდნა უნარი უნდა იყოს შეფუთული, რომ ადამიანებში არ გაჩნდეს სეგრეგაციის შეგრძნება, რომ ის ჩემზე მაღალი ან ღვთაებრივ რაღაც კავშირი აქვს, ამიტომ ესეთი ხალხი არის ისტორიულად შეფუთული როგორც თავშო დიდი მეფეები, შეფუთული როგორც დიდი მწერლები, წინასწარმეტყველები, დიდი ექიმები, დიდი გამომგონებლები. და აქედან გამომდინარე ჩვეულებრივ ადამიანს უჩნდება შეგრძნება, რომ ეს ჩემნაირია, მეც თუ მას მიბაძა, მეც თუ ეს ვიშრომებ, მეც გამიღვივდება ნიჭი. რაც ხდება? იხსნება მის მიმართ. კი ბატონო. ანუ ნდობა უნდა იყოს, თორე თუ იქნება ძალიან დიდი განსხვავება, რომ ეს ღვთაებრივი კავშირის კაცია და მე ვინა ვარ, მაშინ ადამიანს ხშირ შემთხვევაში ეს უიმედობა უჩნდება ხოლმე და ამიტომ ისტორიულად ეს ხალხი არის შეფუთული ესე. კრიზისების დროს განსაკუთრებით ამ ადამიანების გამოღვიძება იწყება, უფრო აქტიური ამ შეერთებული ადამიანების გამოღვიძება და იწყება ტრანსფორმირება მათი, რასაც ჩვენ დავუშვათ ბიბლიურად სახარებისეულად ფერიცვალებას ვეძახით. ანუ ვთქვათ ისე, რომ ღმერთმა თავისი შვილი როგორც მოდელი გამოაგზავნა სირთულეების დროს, ზუსტად ერების, ახალი ერის მოსვლის დროს გამოაგზავნა, რომ მოდელი, აი მას მიბაძეთ, იცხოვრეთ, შეისმინეთ, რაღაც კარგი მიიღეთ და თქვენც გადარჩებით და საბოლოო ჯამში კაცობრიბამ კი მიიღო ქრისტე, კი მიიღო, მაგრამ საბოლოო ჯამში ის სიღრმეები ჯერ არ ვერ მიიღო თუ არ ნელ-ნელა ვითარდება თუ აზრის და ნების თავისუფლების გამო ესე ფორსირებულად ზეციდან უფრო სწრაფი ჩარევით არ შეიძლება ზემოქმედება როგორც ჩანს საზოგადოებაზე და ნელ-ნელა თვითონ უნდა გაიზარდოს. 2000 წელი ეს პროცესი იყო და ეხლა მოდის პროცესი, როცა უკვე პრაქტიკაში უნდა გადავიტანოთ ეს. ანუ თუნდაც ის პრინციპები, რაც არის, ხო, უფრო ზნეობრივი პრინციპები, აზრობრივი, ფსიქოლოგიური, დაუშვათ თუნდაც ენერგიის გაკონტროლების მომენტი, რაც არის, ხო, რომ არც იფიქრო, ანუ ძველი აღთქმისეული კი არა რაღაცა გაკავებ და შიში დაუშვათ და კბილი-კბილის თვალის, არამედ არც იფიქრო, ან შეცვალე, ან უარყოფითი შეცვალე დადებითად, შეიცვალე შენ თავი. მეტად ფლობას მოყვასი შეიცვალე. აი ზუსტად ეს პერიოდია მოსული ეხლა, იმიტომ რომ ეხლა მორიგი კრიზისია, მორიგი ერაა შემოსული და ახალი პრინციპები უნდა დამკვიდრდეს. ძველი პრინციპები ვეღარ მუშაობს, იმიტომ რომ აკრძალულია სამყაროში ეს თქვა აგრესია. კოსმოსის პარადიგმაა შეცვლილი და ღვთაებრივი წესების მიხედვით, ესე ვთქვათ, სულიერი წესების მიხედვით, ეხლა განსაკუთრებით არ შეიძლება აგრესია, მით უმეტეს როცა ესეთი არამდგრადობის პერიოდია, კრიზისს რასაც ვეძახით, ამ დროს აგრესია, როგორც ნავთი რო დავასხათ ცეცხლს, ესე ედება ყველაფრის და ამიტომ თუნდაც ნებისმიერი მართველი ან მესაჭე ქვეყნის ამ პერიოდში განსაკუთრებით უნდა ცდილობდეს, რომ ძალიან მშვიდად მართოს და ადამიანური ქრისტიანული თუნდაც დავარქვათ პრინციპებით მართოს და ეს ქრისტიანულ პრინციპებს ახლა რასაც ვაძიძახი, ეს არ არის თუ რელიგიური პრინციპებს არ გულისხმობ მე. ამას უყურებ როგორც აი ესე პრაქტიკაში გადმოტანილს, რომელიც თუნდაც შეიძლება ათეისტი იყოს ან ბუდისტი იყოს და ზუსტად იმ პრინციპებით ცხოვრობდეს და აღმოჩნდეს, რომ სინამდვილეში სიღრმისეულად ჩემზე უფრო მეტად ქრისტიანი იყოს, რომ იმ პრინციპებს ახორციელებს და არა მე, რომელსაც დაუშვათ გარეგნული ფორმა მაქვს ამის მიღებული. და რაღაც რიტუალურ სისტემაში მზევა. ამიტომ თვითონ ადამიანური პრინციპები, რაც არის ღვთაებრივ პრინციპებთან ჰარმონიაში, აი ეს პრინციპები უნდა ზეიმობდეს ამ პერიოდში. ეხლა ისევ დაუბრუნდეთ ადამიანის განვითარებას. ანუ ეს ადამიანები გადიან თავის ფერიცვალებას, ტრანსფორმირება ხდება. ანუ როცა ერთვება ქვეყანას მფარველობითი მომენტი, აი უმეტესობას მაგალითისთვის 2017 წელს ჩაერთო მსგავსი ტრანსფორმირება თავისი, ფერიცვალება თავისი, დაეწყო მათ აურის, ანუ ქართულად თქვა ცხივგარსის გაზრდა. ეს ხალხი გახდა ზემგზნობიარე, რაღაც კვებაში აქცვლებები, ფიზიოლოგიაში აქვს ცვლილებები, ოჯახურ ურთიერთობებში, სოციალურ ურთიერთობებში აქვს ცვლილებები, ცნობიერებაში აქვს საბოლოო ჯამში ცვლილებები და ეს ხალხი გადის აი ამ ტრანსფორმაციას 2017 წლიდან. ბევრს ოჯახიც კი ენგრევა თვით, რომ აი ამ ცვლილებებს ვერ იტანენ, ზემგზნობიარები ხდებიან. მათ ესე ვთქვათ, თუ რამეს ძველად იტანდნენ, რაღაც კომპრომისზე თუ არ იყვნენ წასული, უსიყვარულოდ იყვნენ გათხოვილები, ან რაღაც ოჯახის შექმნილი, ან რაღაც დაძაბულობა იყო, იტანდნენ, უკვე დატვირთვები როგორც ჩაერთოთ ზეციური, მათ უკვე ვერ იტანენ და ამათ ოჯახები ენგრევათ. ანუ ვისაც თანაც ვასწრებთ ამ ოჯახების შენარჩუნებას, უხსნით, რომ ეს აქედან არის, აქედან ეს პროცესების მარტო შეიქმნა. და თუ გააცნობიერებენ, ესენი მართავენ უკვე იმ ოჯახურ სიტუაციასაც და რაღაცნაირად ინარჩუნებენ და ვინც არა, ნუ ის ცილდება ხოლმე და რატო ვამბობ? ეს აგზნების პერიოდი, კრიზისული პერიოდი ცოტა ხანში გადაივლის, 2027-28 წლისთვის უკვე გადაივლის ეს კრიზისული პერიოდი, ჩამშვიდდება ეს აურა, ნუ ეს ანტენა დავარქვათ, რომ რომელიც აქვს სხივგარსი, ისე ჩამშვიდდება. ფუნქციები ჩამშვიდდება და ასეთი ხალხი რო არ დარჩეს დანგრეული ოჯახის, დანგრეული სოციალური მდგომარეობით, იმიტომ ვეუბნები, რომ ყველაფრის შეთავსება შეიძლება, ყველაფრის სწორი მართვა შეიძლება და ნუ აი აქ იმ ჯანმრთელობის შემოწმებასთან ერთად აი აქ რაღაც გარკვეულ მიმართულებებს ვაძლევთ, თუ როგორ უნდა შეინარჩუნონ, რა ქნა, როგორ რა საიდან მოდის და რატომ ამბობ ამ ყველაფერს. ის სულიერი შტოების წარმომადგენლები, ის პრაქტიკულად დავარქვათ მასწავლებლები და როცა ხალხმა დაიწყო ჩემთან მოსვლა შემოწმება და იქ ბევრ პარამეტრთან ერთად 300 პარამეტრამდე ვზელოთ ვამოწმებდი, ეხლა შედარებით ნაკლებს ვამოწმებ. ერთ-ერთი პუნქტი მქონდა, რომ ნიჭები და უნარები რა ჩაერთო, რომელ საათზე უნდა იაქტიუროს და უშოთ ღმერთის დროს ვეძახით, როცა ღამის პერიოდში რომელიღაც 1 საათი აღვიძებს სამყარო ასეთ ადამიანებს და ეს ადამიანები იწყებენ ლოცვას, წერას, ხატვას, ინფორმაციის მიღებას, გადაცემას და მე ვფიქრობდი, რაც მინდა მეთქი ეს, რომ ამ პარამეტრს გავდივარ. აღმოჩნდა, რომ ეს ზუსტად არის ერისის სიმდიდრე, ესეთი ადამიანები, რომელსაც ჩაერთო ნიჭი და ეს ადამიანები იწყებენ ამ ნიჭის, ასე ვთქვათ, გამოყენებას. ეს ნიჭის მოსვლა, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ნიჭი და აი ამ ნიჭის აღსრულება ზუსტად ის სულიერი მისია ადამიანის, რომელიც აქვს თვითონ ადამიანს როგორც პროგრამა მოცემული, რომ ეს აღასრულოს, ამით გამოიტანოს ღვთაებრივი სიყვარული, ენერგია, იგი მოქმედოს გარემოზე, ადამიანებზე და საბოლოო ჯამში გარემო უკეთესობისკენ წარმართოს და იგივე ჩვენ მაყურებელს ვეტყვი, რაც თქვი რა, რომ იგივე ზუსტად იგივე ხდება ქვეყნის ცხოვრებაში, ერის ცხოვრებაში. მან უნდა აღასრულოს თავის სულიერი მისია გარკვეული. ისევ ადამიანს დაუბრუნდეთ, აი ეს სულიერი მისია თუ არ აღსრულდა, თუ ადამიანმა ეს არ გამოიყენა, მაშინ ის მოსული ენერგია, ეს არ არის მოსული მისთვის, ან კერძოდ ადამიანისთვის, ან რასაც ის წარმოადგენს, თუნდაც მისი ოჯახისთვის, ის ოჯახიც უკვე ერთიანი ველია შექმნილი ენერგოინფორმაციული დავარქვათ. და ეს ინფორმაცია, ეს ნიჭები არ არის მოსული კერძოდ ადამიანისთვის და ოჯახისთვის, ეს არის მოსული საზოგადოებისთვის. იმიტომ ესეთი ადამიანები შეერთებულები არა თუ რაღაცა უნდა იყვნენ განყენებული ან ცალკე ან რაღაც თავისთვის განსხიოსნებას ელოდებოდნენ გაბწყინებას, ელოდებოდნენ გარდაცვალებას, არ არის საჭირო. ეს ღმერთმა იმიტომ გამოგვიშვა აქ, რომ აქ შესრულდეს მისია და სოციალური სოლიდარობა, ერთმანეთის დახმარება, მსახურება მთავარი ამ ადამიანების ერისთვის ან თავის სოციუმისთვის ეს არის აუცილებელი თემატიკა, იმიტომ რომ ეს ადამიანები არა თუ რაღაცით უკეთესები არიან დაუშვათ საზოგადოებაზე, არამედ თვითონ ესენი როგორც საზოგადოების მსახურები გამოდიან და თავის ცხოვრებაში პრაქტიკულად არიან როგორც შეწირულები, ემსახურებიან საზოგადოებას, იმიტომ რომ ღვთაებრივი ამ ენერგიების გამოცემა სხვადასხვა შრეს შორის, აი ჩვენ შორის, წმინდანებს შორის, ანგელოზებს შორის, ესაა სულ განსხვავება ენერგიების და აქედან გამომდინარე, თუნდაც ადამიანი, რომელიც ნუ მეტნაკლებად სუსტია, არ არის ძლიერი არსება, თუნდაც მისი ბიოლოგიური ნაწილი, ის ვერ იტანს ხშირ შემთხვევაში ხანგრძლივ ურთიერთობას ამ სხვადასხვა შრეების წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ იმათ სხვა ენერგია აქვთ. ნუ პირადად თქვათ, უფრო მხურვალეა დაუშვათ მთავარ ანგელოზსა და ასე ვიდრე ადამიანის ორგანიზმი და აქედან გამომდინარე ადამიანის ორგანიზმი დიდ დატვირთვის ქვეშ არის და ამიტომ ადამიანი, რომელიც სულ შეერთებულია ამ ღვთაებრივ ფუნქციონალს, დიდი დატვირთვების ქვეშ არის და განსაკუთრებით მისი აი ეს ბიოლოგიური ნაწილი და ფიზიოლოგია. აქედან გამომდინარე ეს ადამიანები კერძოდ საკუთარი ცხოვრებით ვეღარ ცხოვრობენ, ჩვეულებრივ დროს კი ცხოვრობენ ასლის სამყარომათ, გამოირჩევიან ესენი აურის სფერით, გამოსხივების სფერით, გამოირჩევიან აქტივობით, გიპერაქტივობით და ასე შემდეგ ნიჭიერებით, მაგრამ თვითონ კრიზისული პერიოდი როცა მოდის, ესენი ასმაგიოდენობის დატვირთვის ქვეშ გადადიან და თუ მათში დამარხული არის რაღაც ნიჭიერება, ეს ნიჭიერება იწყებს გამოსვლას. და როგორც ვთქვით, თუ მათ ეს ნიჭიერება არ გამოიყენეს, ეს ენერგია და ინფორმაცია მათვე პრაქტიკულად ჩახარშავს. მათ ოჯახის წევრებს და არ ტყავს. ცუდად. ხო, კი არ უბრუნდება ცუდად, ეს ვერ ეტევა მათში. და ეს ესე იგი თუნდაც დიდი რაოდენობით ამის ქონა, ეს იქნება მათთვისვე შემაფერხებელი, მათი ჯანმრთელობისთვის, მათი ოჯახისთვის, ოჯახის წევრებისთვის თუნდაც. ანუ ეს ენერგია უნდა იყოს გამოყენებული სასოციუმისთვის. ამ დროს ეს პიროვნებები პრაქტიკულად აღარ ეკუთვნიან აღარც მეუღლეს, აღარც შვილებს, ოჯახს. ეს პიროვნებები ხდებიან საზოგადოებრივ საკუთრება, ნუ ეს უხეშად რო ვთქვათ. განდა გამოდის ის, რომ მათ უწევთ ან დაუშვათ ოჯახის თავის ეს ფუნქციის დანიშნულების, ესე ვთქვათ, მასთან დაკავშირებით ოჯახის მორგება, აი ამ ესე ვთქვათ, მსახურების გზაზე გადაყვანა მთელი ოჯახის და თავისი ფუნქციის წარმოჩენის, ან და თუ ამას ვერ ახერხებენ და ეს ამძიმეთ მათ ცხოვრებას და ოჯახის ცხოვრებას, ოჯახიდან გასვლა. აი თუნდაც მესვეტე, თუნდაც მეუდაბნოე მამაები და ბერები რო იყვნენ, მაგიტომ ხდებოდა, იმიტომ რომ ეს დიდი ენერგიების მოზღვავება ჩვეულებრივ ყოფაში არის ძალიან დიდი ტვირთი. დაწყებული აი კვებიდან დამთავრებული ურთიერთობებით, რაც თქვით, მთელი ასპექტებით, სექსუალური ასპექტით, პიროვნული, ყველანაირით და აქედან გამომდინარე ზოგი ამას უძლებს, ზოგი ვერ უძლებს. აი ჩემთანაც ხალხი რომ მოდის უმეტესობა, ხო, მეც ხო გარკვეული რაღაც სირთულეები გავიარე ჩემ ცხოვრებისეული, მაგრამ უკვე რაღაც დაგროვდა ცოდნა, უკვე ამ ხალხსაც რო ვაკვირდები და ვხედავ რომ დაახლოებით ერთი მექანიზმი მოქმედებს მათზე და მეტნაკლებობით სხვადასხვა სირთულეებით, მე რა ვხედავ რომ როგორ უჭით ამ ადამიანებს. თუ როგორ მათში ახალი შემოსული ცოდნა ხილვების სახით, სიზმრების სახით, პირდაპირ ინფორმაციის მოსვლის სახით, ნიჭების გახსნის სახით, როცა ესენი სულ სხვა რელსებზე იყვნენ მანამდე და ეს არ იცოდნენ, თუ როგორ უჭირთ ამის მიღებას. ხშირ შემთხვევაში თვითონ ეს ადამიანებიც კი ზოგჯერ თავის თავში ეპარებათ ეჭვი, რომ რა მჭირს, ხო არ გავგიჟდი, რა ინფორმაცია მომდის. ზოგადად გარშემოყოფებიც კი ძალიან მკაცრები არიან მასეთი ინფორმაციის და მასეთი ტრანსფორმაციის მიმართ და ხშირ შემთხვევაში გადაუდგებიან ხოლმე და რაღაც ხო, ნუ გაგიჟდა, რაღაცა ჭირს. ეხლა ახალი უბედურება რაცაა, კიდე მივიყავთ დაუშვათ ექიმებთან, რომლებიც წამლებს უნიშნავენ გარკვეულს და ეს წამლები საერთოდ იშავს ამ ადამიანებს. და ხდება რა, აი თუნდაც ჩემ შემთხვევაში, როცა მოყავთ ადამიანები და ჩაერთოთ ეს ნიჭები, მე ვცდილობ გზაზე დავაყენო, მივსე კალაპოტი გარკვეული, შევამოწმო რა საიდან მოდის, რა არის დასალაგებელი, რომ დაუშვათ არ შეეშალოს ამ ადამიანის ყოველი სულის პირად მისიას საქმე და ეს შეასწოროს და აი მაგალითებს მოგიყვანთ, რომ თუნდაც რო ვამოწმებ ადამიანებს, აღმოჩნდება, რომ მესამე, მეოთხე ზემო თაობებში ამ ადამიანებს ყავდათ სულიერი პიროვნება გვარში, ან დედის მხარეს, ან მამის მხარეს. ეს სულიერი პიროვნებას ვიძახი სიტყვას, მაგრამ ეს შეიძლება იყოს მოდელი, შეიძლება იყოს ბერი, შეიძლება იყოს დიდი მკურნალი სახალხო, შეიძლება იყოს შემოქმედი, დიდი მხატვარი, დიდი მათემატიკოსი და ასე შემდეგ. ანუ ადამიანი, რომელმაც გარკვეული რაღაც ბიძგი მისცა მაშინ საზოგადოებას და თან რა არის, რამდენი თაობაც არ უნდა გავიდეს, აღმოჩნდება, რომ ეს ნიჭი და უნარი და ეს ვალდებულება მით უმეტეს მოყვება ადამიანს. მოყვება და იღვიძებს შესაბამის დროს. ამიტომ ეხლა ვინც შევამოწმე დაახლოებით 1500 ადამიანი მაინც შევამოწმე 3-4 წლის განმავლობაში. და ამათი უმეტესობა, ვინც ახლა რაც მოვიძიეთ დაუშვათ, ზოგიერთმა მოიძია არქივებში, რომ ვეუთხარით, რომ დაუშვათ ამ შტოში იყო სასულიერო პირი, აღმოჩნდა მღვდელი. ზოგიერთი მოდის თავადური გვარის წარმომადგენელი ან სამეფო გვარის წარმომადგენელი, რომელსაც ასევე დიდი პოტენციალი აქვს, მაგრამ ეს პოტენციალი მინდა დავაზუსტო, რომ ეს არ არის აუცილებელი, რომ თაობებით ადამიანი რასაც აკეთებდა, იგივე გააკეთოს. ანუ შეიძლება ერთ თაობაში იყოს მღვდელი, მეორეში მხატვარი, მესამეში სპორტსმენი. ანუ პოტენციალი დიდი მოდის, მაგრამ კონკრეტულად იმ სულს რაც აქ გასაკეთებელი მან ის უნდა აკეთოს. და აქედან გამომდინარე აი ეს როცა მოდიან ხოლმე თუნდაც თავადური გვარის წარმომადგენლები, აღმოჩნდება რომ შეამოწმებ ძალიან დიდი ტვირთი და ვალდებულება აქვთ. ანუ მეფეები, თავადები, ეს ფეოდალები და ასე შემდეგ, ეს იყო ხალხი არათუ რომელიღაც პრივილეგია ქონდათ რაღაცაზე მარტო, არამედ ეს იყო ხალხი უშუალოდ, რომელზეც პირველადი დანიშნულება იყო, ეს იყო სახელმწიფოს მართვა და სახელმწიფოს დაცვა. აქედან გამომდინარე ესენი აკეთებდნენ მობილიზებას, ერის მობილიზებას, ქუდზე კლასის მობილიზებას და ესენი გარკვეულწილად იღებდნენ პასუხისმგებლობას ამ მობილიზებაზე. ანუ ეს არ იყო მარტო ომში გაყვანა ამ ადამიანების, ხო, იმ ომში პრაქტიკულად ხდებოდა ამ ადამიანების შეწირვა, დაღუპვა. და გამოდის რომ მე როცა ხედა მთავრის ფუნქცია როცა მაქვს და ვალდებულება რომ მაქვს, მე ჩემ თავზე კიდევ ვიღებ დიდ, ესე ვთქვათ, ტვირთს იმ სამწყსოსი და გამოდის რომ მე ესე იგი ვალდებულებიანი ადამიანი ვხდები, ამიტომ ეს ჩემი ნიჭები და უნარები უნდა სამართლიანად გამოვიყენო და უნდა გამოვიყენო ეს სამართლიანობა არა მარტო ადამიანურ სამართლიანობაზე ვამბობ, არამედ ღვთიური სამართლიანობის ნაწილი უნდა ვიყო და ნაწილიანი, ერთ მთაში არის ნაწილიანი ადამიანია, ანუ სიწმინდეა მასში. აი ესეთი ადამიანი, რომელსაც გაყავდა ეს საბრძოლოთ ეს ხალხი, ეს სულები, გარკვეულად მას, ესე ვთქვათ, ვალდებულება სულიერი მოყვება, ტვირთი მოყვება, სულიერი ტვირთი მოყვება და მის შვილებს, შვილთაშვილებს და უამრავ თაობას, ესე ვთქვათ, ეს გადმოდის და როგორც თქვი, ეს ტვირთი უფრო მეტი სადაც არის, მეტია აი ამ ტვირთის რეალიზების საჭიროება. ანუ პირობითად მიწიერად რო ვთქვათ, ჩაიდო ინვესტიცია სულში, დიდი ინვესტიცია, ეს ინვესტიცია უნდა მოხმარდეს იმ ხალხს და იმ ტერიტორიას, რომლისთვისაც ჩაიდო, რომლისთვისაც მზადდებოდა ეს ყველაფერი რა და აი ადამიანები, აი მაგალითებს მოვიყვან რა ეხლა, მოიყვანეს ერთი გოგონა ულამაზესი სახის, ულამაზესი გარეგნობის და ყავთ და ესე ვთქვათ, უკვე წამლებს ასმენს ოჯახი. ვიმზანდებით, რა ვზანდებით, ვიკვლევთ რომ აი ესე წიაპრებში ისაყავს სულიერება და აღმოჩნდა ოქროპირიძეების გვარის წარმომადგენელი. ეს იყო ჩვენი ვინც იყო პატრიარქი ოქროპირიძე 20-იან წლებში, იმაში აღზრდელის ერთ-ერთი გორის მაზრიდან, იმათი შთამომავალი შვილთაშვილი. ანუ ეს პოტენციალი მოყვა. მეორე დღე გადის, მოყავთ ბიჭი ესევე. რომ აი ეს იგივე ისტორია ზუსტად, ანუ ჩემთან გარკვეულად დახარისხებულად მოყავთ ადამიანები, რომ დაახლოებით ერთი პრობლემატიკის, 1-2 დღის განმავლობაში მე სხვა პრობლემატიკის. ეს ბიჭი ამასაც ვიკვლევთ, ამას რა ხდება, ულამაზესი სახე, ულამაზესი და ესეც გაგიჟდა გვეუბნებიან, რითი გაგიჟდა ვეკითხები და აი ღმერთზე გველაპარაკება, ოჯახი მეუბნება. ამასაც ვამოწმებთ, აღმოჩნდა რომ ამის წინაპრების აი ესე ვთქვათ, სულიერების პატრონი. აღმოჩნდა კირიონ სადაკლიშვილის, ჩვენი პატრიარქის, ანუ ძმის თუ ოჯახის წევრის აი მათ შთამომავალი. გადის მესამე დღე, მოყავთ გოგონა, გვარი გვიწერია, ჩვეულებრივად არაფერი ყველაფერი და ვამოწმებ და ამ გოგონას დიდი პრობლემები აქვს ჯანმრთელობის მხრივ რაღაცა. სომხები არიან, თუ ნახევრად სომხები არიან და ვამოწმებ რომ დედის მხრიდან აქვს ძალიან დიდი სულიერება და სულიერი რაღაც შტო მოყვება. და ვეკითხები ამ გოგონას რომ ვამოწმებ რომ აი ესეთი ნიჭები გაქვს, ესეთი ისინი გაქვს და რა გვარი ხარ ვეკითხები დედის მხრიდან. და დედა აღმოჩნდა მამიკონიანი. ანუ ჩვენი შუშანიკის წმინდანის მამა იყო ვარდან მამიკონიანი. ანუ გავიდეს, არ ვიცი, შეიძლება ასობით თაობა გავიდეს, თუ გვარს გულისხმობ, ნუ სულიერ შტოს ვეძახი რა, თუ სულიერ შტოს აქვს, ესე ვთქვათ, პოტენციალი დიდი, ის დიდი პოტენციალი არის, რომ წარმოვიდგინოთ, როგორც მდინარე, როგორც ნაკადი, თავის აჩქარებით, თავის მახასიათებლებით. ზოგიერთი არის პირობითად, რა დავიტანოთ ახლა თქვა, ანუ ზოგიერთი არის სწრაფი მდინარე, მთიზის, ზოგიერთი არის მძორე. ანუ ყოველი სული ამ მდინარეში მოხვედრილი, იგი იღებს აი ამ მდინარის მახასიათებელს და ამას ვადარებ, აი ამ სულიერ შტოს ვადარებ, როგორც ვითარდება მერე ეს სულები, ვადარებ ვაზის განვითარება როგორც ხდება, ახალი თაობა როგორ მოდის და აი ეს ვაზი როგორ სუსტება, რა პროცესებს გადის, როგორ ისხლება, ახალი გაზაფხული მოდის და თუნდაც აი ვაზის, ეს ვთქვათ, მოვლის ბევრი ოპერაცია ჭირდება, 20-ზე მეტი ოპერაცია, 22-ზე თუ არ ვცდები ვაზის მოვლას. აი თუნდაც როგორც ხდება ვაზში ეს ყველაფერი მოვლა, გადაგვარება ვაზის. მოსალოცარ შედარება კი არა, ძალიან აი ეს უბრალო შედარება. და იმიტომ ეს არ არის ჩვენ თუნდაც რო ვაზი ავიღეთ ჩვენ სიმბოლოდ ქართველებმა, ეს არ იყო მხოლოდ ეკონომიკური ან რაღაცა, ეს იყო მთელი ფილოსოფია ზუსტად იმ სულების, ეს თქვათ ცხოვრების აქ და აქ რეალიზების. ეხლა რატო ამ ყველაფერს საით მივდივარ რა? ბევრი ადამიანი მოვიდა ამ პერიოდში, რომელიც იყო ეს თქვა შთამომავალი ფიცის კაცების. სოლომონ მეფის დროს რო მოხდა ამ შეკრება, როცა სახელმწიფო მოიშალა და იქ სამეფო ოჯახიდან დაწყებული გლეხით დამთავრებული, ეს ხალხი გაცნობიერებულად გახდნენ ფიცის კაცები და ამათმა დაიცვეს ქართული სახელმწიფოებრიობა პრაქტიკულად და გადაგვარჩინეს. ბევრი ადამიანი მოდის მათი შთამომავალი ამ შემოწმებებზე. ბევრი მოდის დიდი გამომგონებლების, ექიმების და ასე შთამომავლელი და რატომ ამბობ ამ ყველაფერს რა? ანუ ეს გენეტიკურ დონეზე არათუ მატერიალისტურად, არამედ სულიერ დონეზე ხდება ამ ინფორმაციის გადმოსვლა, გაღვივება და მათი შვილები, შვილთაშვილები და აი ეს ხალხი საჭიროების დროს იწყებს თავის სულიერ ფუნქციონალის შესრულებას, დაწყებული ხატვიდან, დამთავრებული არ ვიცი პოლიტიკურ მოღვაწეობით დამთავრებული და აი ეს ხალხი იღვიძებს და აღმოჩნდა ის, რომ ზოგჯერ როცა ვამბობთ ხოლმე ის, რომ რამ გადაგვარჩინა, აი ზუსტად მაგამ გადაგვარჩინა, რომ არსებობს ერთი უწყვეტი სულიერი, დავარქვათ სულიერი ინფორმაცია, ენერგეტიკული ინფორმაციული ნაკადი გარკვეული და მფარველობა ამ ქვეყანას რაც აქვს, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ღვივდება და ეს თავის შთამომავლობაში რა გადაგვარებულიც არ უნდა იყოს ეს შთამომავლობა, დაუშვათ რა პოლიტიკურ იმაში ნაკადში არ უნდა იყოს, თუ რა სად არ უნდა იყოს, თუ ტატუირება უნდა გქონდეს გაკეთებული, თუ ყური გახრეტილი, თუ რა, ეს მასში იღვიძებს და ეს იწყებს, აი ეს ძალა იწყებს ამათის ფორმირებას, ამათში სისხლის ყივილს. ამიტომ ეხლა დღესდღეობით, როცა ჩვენთან ახლა გაწევ-გამოწევა ქვეყანაში და ზემატყეპაა, ბევრი ადამიანი თუნდაც იქ მიტინგის მხარეს ხედავ ისეთ ადამიანს, რომელიც ჩემთან იყო, ნამყოფი არის ჩემთან და ბევრი დაალაგდა, ბევრი ვერ დაალაგდა. ბევრი, ანუ ხალხი არის გაყოფილი როლები აქვთ, ესე ვთქვათ, ერთი მხარე, მეორე მხარე, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ საჭიროების დროს, როცა დიდი უბედურება ტრიალებს ჩვენ თავზე გარედან მოსული და ეს ისტორიულად ესე იყო ხოლმე, ხშირ შემთხვევაში დაძაბულობაში ვიყავით, შიდა დაძაბულობაში ერთმანეთთან, მაგრამ საჭიროების დროს ხდებოდა ხოლმე შეკვრა და ამიტომ მახსენდება ეს 13 ივნისის სისტემატიკა, თუ გახსოვთ, ის როცა წალეკა. ეს იყო საოცრება. წალეკა ვერის ხეობამ. ერმა რა გააკეთა. კი ბატონო, და ერმა და ზუსტად იმ ახალგაზრდობამ, ხო დღეს ვისაც ურტყავთ, რომელიც ერთ მხარესაა თუ მეორე მხარესაა, ზუსტად ის ახალგაზრდობა იყო შეკრული და ერთად ეხმარებოდა საზოგადოებას. ანუ ჩვენ თუ ესე ვთქვათ, გვაქვს ეს უნარი, რომ შევიკრათ და საერთო საქმე ვაკეთოთ, განურჩევლად იმისა, თუ ვინ არის ევროპელი, თუ ვინ არის ევრაზიული კავშირი უნდა, თუ ეს ჩინეთი უნდა, თუ ის თურქეთი, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ერთი შემაკავშირებელი ძარღვი გვაქვს ეს ჩვენ ქართული სული და საჭიროების შემთხვევაში ეს ქართული სული რო იღვიძებს, ეს იღვიძებს ამ ინდივიდებში და მერე ეს მოქმედებს გარემოზე და აი ეხლა როგორ წარმართავთ ამ ყველაფერს, ამის შეკვრას და სწორე მართვას, ეს უკვე ჩვენზეა. ჩვენ გულისხმობ ადამიანებზე, რომლებსაც გარკვეული ან სულიერი ვალდებულება გვაქვს, ან ცოდნა პრაქტიკული, თეორიული ან პრაქტიკული გამოცდილებას, რასაც ვეძახით და რომელსაც რაღაც ცხოვრება გამოიარეს და უკვე დაიწყეს ფიქრი, ხო? რომ როგორ ვიცხოვრო, ანუ მარტო ემოციას კი არ ავყვე, არამედ როგორ მოვაწესრიგო აქ ყოფა და საბოლოო ჯამში ესეთი ხალხით უნდა იყოს დაკომპლექტებული მთავრობა, ან თუნდაც მთავრობა უნდა ეკითხებოდეს და ეს მთავრობა ხო გამომდინარე იქიდან თუ რა წყობა იქნება, ეს იქნება ფეოდალიზმი, იქნება დემოკრატია, იქნება კომუნიზმი თუ რა იქნება, საერთო კაპიტალიზმი თუ ასე შემდეგ. ეს ნებისმიერი ეს მართვის სისტემა უნდა იყოს პირველ რიგში თავის ერზე კონცენტრირებული, მის ერის ინტერესებზე და მის დაუშვათ ფსიქოლოგიურ ფსიქოგენოტიპზე მორგებული თავისი ყველა ატრიბუტიკით და ყველა მიმართულებით, ეს იქნება თუნდაც მიმართულებები ეკონომიკური, თავდაცვითი, დაზვერვითი თუ რა, უნდა იყოს თავის ინტერესების განტარებელი და ახლა რატო ვამბობთ ეს ადამიანების თემატიკას? აი ეს ადამიანები, რომლებიც არის ეს ნიჭიერი ადამიანები, ზუსტად ეს ხალხი თუ არ იქნება ერთი იდეის ქვეშ, ხო, რაღაცნაირად ერთი ქოლგის ქვეშ, ან ერთი მიზანი თუ არ ექნებათ, ეს ადამიანები სულ ესე დაძაბულობაში იქნებიან. აი პატარა გადახტომას გავაკეთებ, ეს არის 80-იანი წლების ბოლო, როცა დაიწყო ეროვნული მოძრაობა, როცა გააქტიურდა, უფრო სწორედ ვთქვათ, და როცა მოხდა ის, რომ მთელი სამეგობრო, მთელი შეკრული ხალხი ერთი იდეებით, ხო, ერთად იცავდნენ ესენი ქართულ ინტერესებს და მოხდა ის, რომ ამ პერიოდში 89 წელს დაახლოებით ამ უკვე პიკამდე რომ მიაღწია დაძაბულობამ 88-89 წლებში, მოხდა ის, რომ ერმა და აი მისმა ძირითადმა მესაჭეებმა და ვარქვათ, ნუ ლიდერებმა ვერ ნახეს თავის ერთმანეთთან რაღაცა ესეთი საურთიერთობო ენა დავარქვათ რა. ანუ დავარქვათ, რომ ემოცია, პოლიტიკა, რომელსაც ეროვნული ლიდერები ახორციელებდნენ. დავარქვათ, რომ სულიერება, რომელსაც ეკლესია მაშინ პატრიარქი ჩვენი, ასე ვთქვათ, მიუძღოდა. დავარქვათ გონიერების მხარე, რომელიც მამარდაშვილი იყო და უშვათ, რომელიც ფილოსოფიური თესვები ამ ყველაფრის და ხერხემალი უნდა ყოფილიყო. ამ ხალხმა ერთმანეთთან ვერ ნახა მაშინ საერთო ენა, გაწყდა ეს კომუნიკაცია და მოხდა ის, რაც მოხდა, რომ დაიქსაქსა, ერი გაიყო. ესე იგი, მოხდა თუნდაც ამ გონიერების არ მიღება და ხშირ შემთხვევაში ამ ვაშა პატრიოტიზმმა ჩაახშო ეს რაღაცა და მოხდა იგივე, ნუ გარდაცვალება, მოკლა მოხდა მამარდაშვილის არანშვიდზე რამდენიმე ადამიანი ესწრებოდა, როგორც ვიცი, განმოცემები ძალიან ცოტა და ეხლაც რო გადის წლები მის სასაფლაოზე, აი ესე ასოები სულ ამოგლეჯილია ხოლმე და მერე მარკერით აწერენ ხოლმე მერაბ მამარდაშვილი. ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ეს ბებია ჩემის საფლავის გვერდზეა და როცა მივედი ვნახე მის საფლავი, ერთ წელიწადში მოვედი, ასოები აქვს დამძვრალი. რა, რატო ვამბობ ამ ყველაფერს რა? მაშინ გონიერება და მტკივნეული მომენტები ვერ ავიღეთ, მოხდა ესე ჩამოცლება. უკვე 9 აპრილს კი მოხდა ის, რომ პატრიარქის სიტყვები გონიერ გზაზე, მშვიდ გზაზე არ ავირჩიეთ და მოხდა პატრიარქის დაუშვათ, რაც ნუ პატრიარქს განეხორციელებიან, ლოცვა ეთქვა, სხვა ადამიანმა ეს ჩაატარა. აი ძალიან სერიოზული დარღვევები. ქვების გაბნევა მოხდა და ამიტომ აქედან გამომდინარე, მერე აი ეს რღვევა, ეს გაბნევა ქვების გაგრძელდა მხოლოდ. გაგრძელდა ეს და გაგრძელდა არა მარტო დაუშვათ პატრიარქის, მამარდაშვილის, ზვიადის დონეზე, არამედ გაგრძელდა უკვე შიგნით უკვე მოძრაობისში და სრულიად მეგობრები ერთმანეთს დაერიან. და ამ დარევამ გააკეთა ის, რომ ამ ნიჭიერი ხალხის ვექტორები ერთმანეთის მიმართ შებრუნდა, ესე ვთქვათ, და ერთმანეთს დაერიან. თუ მანამდე რუსეთს ან რუსეთს კი არა, იმპერიას ებრძოდნენ, უკვე ერთმანეთისკენ შემოbrunდნენ, დაერიან და აი ეს პროცესი რღვევის წავიდა, როგორც თვითონ ერთმანეთში, ასევე ეს ყველაფერი დავიდა ოჯახებამდე. თუ გახსოვთ, ოჯახში ერთი ოპოზიცია დაპირისპირება და ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში მიიყვანა მასიურ ფსიქოზამდე ერი და მაშინ რაც მოხდა, რომ მუხტი აწიეს, მიიღეს იმპერიის გრევა. მარტო ჩვენ არ ვიყავით ამაში თავისთავად აქტორები, ხო, სხვა ქვეყნები და ინტერესებიც, მაგრამ ჩვენც ხო ჩვენი ყველაზე მტკივნეული როლი ხო კავკასიამ და საქართველომ მიიღო ამ შეხვედრაში. და მოხდა ის, რომ აი ეს რღვევა რო წავიდა ატომიზაციის პროცესი, ამან გამოიწვია თავის ლოგიკური ეს გაგრძელება და ის ვინც ყველაზე დაუნდობელი იყო, ის ყველაზე ვინც რაღაც გაქნილი იყო, ის გადარჩა საბოლოო ჯამში. იმან ძლია თუნდაც იმ მომენტს, რომ თუნდაც ზვიადის მომენტს, რომ ბევრი მხტითხულელი, რომელიც ამბობდა, რომ ქართველს არ ესროლოთ. ან რაღაცა, ანუ ის დამდობი შედარებით ადამიანური ჩაყლაპა იმ გამობრძმედილმა სისტემამ. კრიზისი კი არ დაიძლია, არამედ კრიზისი მოვიდა. ჩვენ ამ კრიზისში ნავთი დავასხით ცეცხლზე, იმიტომ რომ ესე იყო საჭირო, ჩვენ ვებრძოდით იმპერიას, მაგრამ მერე უნდა მოხდარიყო სასწრაფოდ დალაგება სიტუაციის, უნდა ყოფილიყო დელეგირება, ანუ გადანაწილება თუნდაც რაღაც ძალაუფლების, ჩაყენება, გამაერთიანებელი თემატიკა. ჩვენ კიდე პირიქით დავიწყეთ აგენტი ხარ, სუკის აგენტი ხარ, ეს ხარ და იქამდე მივედით, რომ გუმბარიძე იყო მაშინ, თუ გახსოვთ, რესპუბლიკის ხელმძღვანელი, რომელიც 9 აპრილის მერე დასვეს, მიუვარდნენ მაშინ ჩვენები და დაუწყეს შენ სუკის აგენტი ხარ, სუკის აგენტი ხარ. ის მოუტრიალა და მეო სუკის გენერალი ვარო და სუკის აგენტები თქვენა ხართო, რომ პასუხი გასცა ესეთი და. ამიტომ ეს პროცესი რო დაიწყო დაძაბულობის, ეს დაძაბულობა კაი ხანი არ დამთავრდა. თვითონ აი ეს როცა გადაგორდა უკვე 96-17 წლებში უკვე ჩამშვიდდა ეს აგზნების პერიოდი ლოკალური, ანუ ჩვენ პრაქტიკულად სამყარომ უფალმა გამოგვაწარა რთულ პერიოდს და აგვარჩევინა ჩვენ თვითონ გზები, გარკვეული ესე იგი ის სცენარი აგვარჩევინა, რომელიც ჩვენ მოვინდომეთ. თორე შეიძლება სულ სხვანაირად ბალტიისპირეთი ვით შეიძლება გაგვეულო ეს ყველაფერი, ან სხვა გზა. მაგრამ ნუ მაშინ ესე ვიყავით, საჭირო იყო ესე და თქვა რაღაც გარკვეული გამოცდილება მივიღეთ, მერე ჩამშვიდდა ეს ყველაფერი, რამდენიმე წელი იყო სიმშვიდის პერიოდი და მერე უკვე როგორც წინა გადაცემებში თქვით, ისე 2007 წელს მსოფლიო კრიზისი წამოვიდა უკვე. ესე იგი, როცა ჩვენ აქ ერთმანეთი დავჭამეთ, აი ამ დაჭმის დროს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს თქვათ ადამიანები, რომლებსაც შეეძლოთ რაღაც დოზით ემოქმედათ გარემოზე და მშვიდობის ყოფილი ადამიანები რა. აი თუნდაც სინდისის სასამართლოს ვინც ნახავს კადრებს, ჩვენი მაყურებლები ვინც ნახავენ, იქ ნახავენ ზურა ჭავჭავაძის გუნდს ნახავენ, რომელიც ესე იგი რომლის გარშემო სტრიალებს რაღაც მოვლენები და ეს ეროვნული ძალები როგორ ჭამენ ერთმანეთს და ამ დროს მშვიდობის ყოფილი ხალხი ვინც არის, იქ ბატონი ჯუმბერ კოპალიანია, იგივე ზურა ჭავჭავაძე, ესენი აღმოჩნდნენ უმცირესობაში მაშინ. და მათი ეს ზომიერი პოზიცია არ იყო შესმენელი მაშინ, ერი მაშინ სისხლზე იყო და აგრესიაზე იყო გადასული რა და აი ესეთი მშვიდობის ყოფილები, რომლებიც მაშინაც არსებობდნენ იგივე ჩვენი პატრიარქი, რომელიც ცდილობდა მშვიდობის ყოფის და ეს თქვათ დალაგებას ერთმანეთში და მაშინ ახალგაზრდა იყო და ესე თქვათ მაშინ შეეძლო მას ამის დალაგება და თუნდაც იქ მოვლენები იყო ისეთი, რომ ხშირად არის ხოლმე შეკითხვა, რომ რატო წავიდა ჯაბასთან შიმშილობის დროს და რატო უთხრა, რომ ჩვენ ბატონს ჯაბა ჭირდებით, ან რატო დაუდგა ერთ მხარეს ან მეორე მხარეს. ეხლა მინდა ეს საიდუმლოება გავხსნა სულიერი ასპექტიდან, რომ აღარ იყოს ამაზე საუბარი, რომ მიხვდეთ რაშია საქმე ხალხო. აქ არის ის, რომ როცა ადამიანი არის გარკვეული მესაჭე, ანუ პირდაპირ ხიდი და კავშირი ზეცასთან და მას აბარია მწყემსობა, ესე ვთქვათ, საზოგადოების, თვითონ ამ ადამიანს უწევს რომ მან თავის პოზიცია გადადოს უკან და გახდეს ყველასთვის მამა. აქედან გამომდინარე, იქ აქტორებად ვინც დაიყოფა ერთმანეთის წინააღმდეგობაში ვინც იქნება, ამათვის უნდა გახდეს ყველასთვის მამა, ყველასთან შეეცადოს, რომელსაც პოტენციალი აქვს, ხედავს, იმიტომ რომ ერთი სულიერი სხეული იქნება, ესე თქვა და ხედავს, რომ იმ ადამიანს აქვს პოტენციალი, ამ ადამიანს აქვს პოტენციალი, უწევს ამ ადამიანებთან თანამშრომლობა და მეგობრობა. დიახ, და ამ დროს მონათლავენ ხოლმე ან ხო და ვერ ესმით დღემდე თუნდაც ზვიადისტებს რო ეძახით ხო? ზვიადის მოყვარულ ხალხს არ ესმით როგორ შეიძლებოდა ჯაბასთან მისვლა და იქითა მხარეს გადახრა. იქითა მხარეს გადახრა არ იყო, იქ იყო პოტენციალებს შორის გადახრა, იმიტომ რომ როცა საზოგადოება ერი ერთიანი ორგანიზმი, ჩვენ საერთოდ ვართ მიდრეკილები, რომ ვიღაც ერთს დავაბრალოთ, მაგრამ ეს ერთიანი ორგანიზმია ერი და ბერი, როცა იგი გადადის აგრესიაზე, როცა იგი ვერ შეიცნობს რაღაცას, ვერ მიიღებს რაღაცას, თუნდაც სასულიერო მხრიდან, თუნდაც გონიერების მხრიდან, მაშინ ის სცენარი ამუშავდება დასჯით, შეჯანჯღარებით და ეს ვექტორები ენერგიის ერთმანეთს პრაქტიკულად ანადგურებენ და მერე ხდება მაინც გიწევს აქ დალაგება სიტუაციის, ამიტომ უკვე აი ამ ვექტორებს შორის ვინ ძლიერია და ვისაც აქვს პოტენციალი თუნდაც უკვე არეულში რაღაცის დალაგების, იქ შენ გიწევს აი ამ ადამიანთან ურთიერთობა და გიწევს ამ ადამიანის საშუალებით ერში ისევ რაღაც წონასწორობის შემოტანა. ეს ძალიან მტკივნეული პროცესია. ეს ადამიანურად ძალიან ძნელი მოსასმენი პროცესია. როგორ ამდენი სიცხლე აქვს შვილი მომიკლეს რაღაც გასაგებია, მაგრამ ეს ყველაფერი იმის გამო, რომ ჩვენ როგორც ერმა ავირჩიეთ ესეთი აგრესიის გზა. უბედურების გზა აღვირჩიეთ და ამ უბედურების შესაჩერებლად მერე გვიწევს მერე აი ამ აქტორებთან იგივე სულს თუ არ ყოფით თუ არს თუ რაღაც ხარებს შორის ამ აქტორებთან ურთიერთობა და ამათი ატანა, ამათი შეყვარება, ამათი შეყვარულის გაგზავნა, ამათი მიახლოება, ამათი მიახლოებით ამათი აგრესიის გადამუშავება, რაც მოხდა შემდგომში. იმიტომ რომ ბევრი კითხულობს, რომ რატო ეს ძველი ხედრიონელები ან გვარდიელები ან რატომ თუნდაც ის არატრადიციული იმის მქონე ადამიანები რატომ მიეახლოვა პატრიარქმა, რატო აქცია ესენი მოგრძოლებოდა? იმიტომ რომ ეს სიმძიმე უნდა გადახარშო და გამოიყვანო ამ სიმძიმედან რაღაც დალაგებული. ქრისტე არ მოსულა დალხენილი ადამიანებისთვის. ქრისტე მოვიდა ზუსტად აი ამ სიმძიმისთვის, კეთროვანებისთვის, ქუჩის ქალებისთვის, მოვიდა უბედურებისთვის, აგრესია და ის აქცია და იმათ ელაპარა ზუსტად იმას და იმათი ესე ვთქვათ უარყოფითი ფაქტორების შეცვალა დადებითად. ამიტომ არის ხალხნო და უნდა მორჩეთ ერთმანეთის ჭამას ამდენი წელი, რომ ეს იყო ეს, ის იყო ეს. პატივცემულო მოყურებლებო განსაკუთრებით მინდა. ხო და კი. ყურადღებით მოისმინონ ეს და ჩვენმა ხელისუფლებამაც, ოპოზიციამაც, ყველამ აბსოლუტურად ესე ვისაც ყური აქვს ისმინოს. და ეხლა რო წარმოიდგინოთ რა არის მესაჭეობა, რა არის პატრიარქობა. პატრიარქი არ არის ეს ერთი ადამიანი. პატრიარქი არის ეს არის კავშირი ადამიანებს შორის. ეს არის ღირებულებებს შორის კავშირი და ეს არის რა რომ მე ერთი ადამიანი ვერ ვიზავ ვერაფერს, მე თუ არ ამყავს გვერდში მდგომი მოყვას. აქედან გამომდინარე, როცა მოდის დაუშვათ ახალი მესაჭეობის დრო, აი ეს კავშირები ებმევა ერთმანეთს და ანუ მე იქ ეპისკოპოსი, მღვდელი, ბერი და მე დიაკვანი და ასე შემდეგ მარტო ეს კი არა ვართ. მთელი კულტურული ფენა ვინც ვართ მაშინ. მთელი კულტურული ფენა იმართება მესაჭეობით და ეს მესაჭე აძლევს ესე ვთქვათ გარკვეულ მიმართულებას ამერს, რომ რომელსაც მერე ყველა დაეწყობა. აი ელემენტარულად ამას წინათ გარდაიცვალა ბატონი პაატა კოღოაშვილი ნათელი მისულს. ბატონი პაატა მიყვებოდა ესეთ ისტორიას, რომ ერთ-ერთ შეხვედრაზე პატრიარქი 90-იან წლებში აკეთებდა საზოგადოების შეკრებას ხოლმე ერთად, კრებდა და განიხილავდნენ საკითხებს და საბოლოო ჯამში ნუ რაღაც სიმშვიდემდე მაინც მოიყვანეს. ერთ-ერთ შეხვედრაზე გამოვედიო და დავამხეო თავზე მეორე ადამიანს ყველაფერიო რაღაცა და გამიყვანაო გარეთო, ეზოში გამიყვანაო და პაატაო შენო საქმეზე რაც გინდა ის ისაუბრეო, მაგრამ პიროვნებებს ნუ შეეხებიოთ ხოლა. და მერე პაატას თუ აეკბილებით ეჭირა ხოლმე ზოგჯერ რაღაც თავი. და რატო ვამბობ რა ვიღაცა უნდა იყოს გამაწონასწორებელი და ტონის მიმცემი საზოგადოებისთვის. ამ ვიღაცას სჭირდება ძალიან დიდი მოთმინება, რომ რომელიღაც მხარეზე არ გადავიდეს. და აქედან გამომდინარე თვითონ ის ღვთაებრივი რაღაც მესაჭეობა როცა არის, აი ამ ტონის მიცემით, დაკვირვებით, შესწავლით, თანამშრომლობით, მეგობრობით, ერთად ყოფნით, რაღაც თანამუშაკობით ამ ერის სამშვიდობაზე გაყვანა ხოლმე საჭირო. ეს პატრიარქმა თავის დროზე ავად თუ კარგად მოახვედრა და მოახერხა მას მადლობა. ესე რო ვთქვათ ბატონო ერეკლე, თითქოს მასში როგორც აი მამა გაბრიელი იძახის მეფის და სულიერების ლიდერის ეს ფუნქცია შეითვის. ანუ ორი ჯვარი აიღო და აი ეს ამითი გაატარა ერი. ხო და ბევრ რაღაცა და ეს არ იყო ერთი ადამიანი, ეს იყო ზუსტად კავშირი. თუნდაც პატრიარქის და აი ეხლა დღესდღეობით რაც არ უნდა ლანძღონ პატრიარქი არის ზალები, რომელიც ლანძღავენ სულ აბა სად არის საპატრიარქო ეხლა ჯერ იმას ვერ ითვალისწინებენ, რომ ეს ადამიანი არის ხან დიდ ასაკშია შესული. ამიტომ უკვე უნდა გამოჩნდნენ ასპარეზზე ადამიანები, რომლებიც მუშაკობენ თუნდაც ეკლესიის მხრიდან. აიღონ და დაიწყოს ღვაწლი. ის ღვაწლი კი არა მარტო რასაც აკეთებენ, კიდე ხალხში გასვლა აუცილებელი, რასაც პატრიარქმა რამდენიმე წლის წინ თქვა, რომ ხალხში გასვლის დრო მოვიდა. და რისი თქმა მინდა რა, ანუ პატრიარქი როგორც თქვით არ არის მარტო, ეს არის ეს კავშირი რომელიც თქვით. იგივე აი როცა ჩახვალთ დმანიში დაუშვათ და ნახავთ შეხვდებით ბატონ ჯუმბერ კოპალიანს, იგი გეტყვით თუ რამხელა როლი ითამაშა პატრიარქმა თავის დროზე კომუნისტების დროსაც, რომ დაუშვათ ბატონ ჯუმბერს გვერდში დადგომოდა და აქედან გამომდინარე იქ რაღაცა ქართული საქმე გაკეთებულიყო. იგივე რო ჩახვალთ აჭარაში ბატონი თანდილავა ბატონი იაშა, რომელიც არის რომელიც გეტყვით რომ თუნდაც პატრიარქმა მას იდეა ჩააწოდა რომ მას ეს თქვა ლაზურ ენაში აი ეს ენის თემატიკა დაეწერა. ეს არის ეს ბატონი არის არნოლდ ჩიქოპოვას მოწმობე და აი ესე რომ მოიაროთ მთელი საქართველო, ყველგან ნახავთ ამის ნამოქმედარს ამ კაცის რა და ამიტომ ეხლა როცა უკვე ასაკშია შესული ეს ადამიანი, უნდა მივხვდეთ ჩვენ იმას, რომ ესეთი კავშირები და ეს ბიძგი მიცემული, მოღვაწეობის ბიძგი მიცემული უნდა გაგრძელდეს. ეს თუ გაგრძელდება და უშუალოდ ამას თუ აიღებს საპატრიარქო თავზე, საპატრიარქომ უნდა გააკეთოს, ანუ ინიციატივიანი ადამიანები უნდა გამოჩნდნენ იქიდან, თუ არა დაუშვათ მეცნიერებათა აკადემიამ, თუ არა დაუშვათ სამეფო გვარმა, თავარიან ვიღაცამ, ამ იგივე მთავრობამ, ვინმე მაინც რა, რომ მოღვაწეობა დაიწყოს ქვეყანაში. ქვეყანამ მკვდარი წერტილიდან დაიძრას და რატო უნდა დაიძრას დღეს? ვამბობთ იმიტომ, რომ ისტორიული მომენტია, შანსია, როცა იგივე გარე ყურადღებები ჩვენ მოკლებული გვაქვს შედარებით და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ეროვნული ხერხემალის გამართვა ამ პერიოდში და მეორე ის, რომ ციკლი, რომელიც ჩვენ თავს იყო სირთულეების ციკლი, ხო, 90-იანები რაც თქვით, მაშინ როცა გაიმნა ეს სამი ძირითადი ქვა, ეს არის სულიერება, ეს არის ეროვნული მოძრაობა თუ ეს არის გონიერება, აი მამარდაშვილით ეს ციკლი დაიწყო. და ეს ყველაფერი ხო? ეხლა თითქოს შეიკრა და მეტაფორულად როცა ჩვენმა ბიჭებმა გაიმარჯვეს ფეხბურთელებმა და ისევ მამარდაშვილის გვარი გამოჩნდა, აი თითქოს ნიშანივით იყო ჩემთვის, რომ ეს შეიკრა რაღაცა ციკლი ახალი დაიწყო, რაღაც შეიკრა. ფაქტიურად ერთ-ერთი მთავარი ბირთვი იყო, იმიტომ რომ მან ის რომელიც იცავს კარს. ბატონო. რომელიც იცავს კარს, ნუ შემთხვევით არ ხდება. არ ხდება და როგორ და თან ჩვენ ბიჭებს რო გადახედოთ, ყველა მორწმუნე, ყველა სულიერია, ეს ყველა ესეთი უბრალო ადამიანია თუნდაც ფეხბურთელებში და ამიტომ აი ამ სიტუაციამ მაჩვენა თითქოს ბიძგი მომცა იმისი, რომ თუნდაც მაშინ გადაცემები ჩავწეროთ, რომ ეს დატრიალდა ისევ დიდი ენერგია, ციკლი შეიგრა და ამიტომ ჩვენ უნდა ავიღოთ მთელი სიბრძნე, როგორც ამ 40 წელიწადის, პრაქტიკულად ბიბლიური 40 წელიწადი გავიარეთ, გავდივართ, ასე ჩვენ მთელი ისტორიის, რომ ზუსტად ეხლა ბრძნულად ვიმოქმედოთ, თუ ეს არ იქნება გაკეთებული, თუ არ იქნება შესმენილი მთავრობის მხრიდან, მოქმედი მთავრობის მხრიდან, ხო? რომ ერში არსებული პოტენციალი უნდა სწორედ გამოყენებულ იქნას, აი ყოველი ადამიანის ნიჭი და უნარი უნდა იყოს გამოყენებული და რასაც ხშირად ვამბობთ ხოლმე გამოთქმას, რომ მეპურემპური უნდა აცხოს, რომ აი ამ ხალხს, რომელშიც ეს ნიჭი იღვიძებს, ამ ხალხმა უნდა აკეთოს თავის საქმე. და ეს უნდა იყოს ამ ქვეყნისთვის მოხმარებული, რომ ესაა სინამდვილეში საგანძური ამ ქვეყნის, ამ ქვეყნისთვის მოსული ნიჭებია. და თუნდაც მათი ამ სხივგარსის ამ ანტენის გაზრდა, ესაა ზუსტად ივერიის გაბწყინება და არა რაღაცა მატერიალისტური რაღაცა. მაგრამ ეს გაბწყინება და ეს ნიჭების უნარი ზუსტად აქ უნდა მოხმარდეს ამ ხალხს დაცვის მხრივ, განვითარების მხრივ, განათლების მხრივ, დოულათის შექმნის მხრივ, ანუ მატერიის დამლაგებელია ეს სულიერი კავშირები. და სწორი გამოყენება სახელმწიფოს მხრიდან ამ ხალხის საკვანძო დანათამდებებზე დასმა, მომზადება, სწავლება, საბოლოო ჯამში დინამიკის შემოტანა, ანუ დინამიკის იმ, ესე ვთქვათ, მოძრაობის შემოტანა, რომელიც ამ ხალხს მისცემს საშუალებას რეალიზების იმ ნიჭების და უნარების, რომელიც ზემოდან არის მოსული, რომელიც თაობებით არის მოსული, ამ ქვეყანას მისცემს დინამიკას. ამ ქვეყანას მისცემს აღმავლობას ძალიან ესე დაძაბულ ქვეყანაში დედამიწაზე ერთი სწორედ მართვას ქვეყნის, შეკრულად მართვას და სამართლიანად მართვას. მეორე ის, რომ თვითონ აქ შექმნილი მერე სისტემები, რომელიც შეიძლება შედგეს აი ესეთი ჯანსაღი სოფლის მეურნეობით, ჯანსაღი თავდაცვით, ასე შემდეგ, ეს სისტემები იქნება დოვლათის შემომტანი, იქნება თუნდაც ტურისტების შემოყვანი აქ, პილიგრიმების შემოყვანი. ანუ ძალიან ბევრ, ესე რომ ვთქვათ, არა მარტო სულიერ, მატერიალურ და ჰარმონიზებულ ბირთვს მივიღებთ და ანუ ყველაფერი სწორად იქნება. და არა მარტო ჩვენთვის. არა მარტო ჩვენ. იმიტომ რომ აქ თუ ჩვენ სწორედ ეხლა სხვადასხვა გამოთვლებით, ეკონომისტების გამოთვლებით, ჩვენი ქვეყანა 5-დან 8%-მდე იყენებს იმ რესურსებს, რომელიც აქვს სინამდვილეში. და აქედან გამომდინარე, თუ ამ ესე იგი, თუ ამ ქვეყნის ამუშავება მოხდა და ამას ვერ აამუშავებს კლერკი, ვერ აამუშავებს უბრალოდ ჩინოვნიკი, ამას უნდა დარგებში, ეს იგი ხედვის მქონე ადამიანები თავის დარგში, ამ ხალხის ის სარბიელის მიცემა. აი ესეთი შეერთებული ხალხი ჩვეულებრივი ადამიანებისგან ისიც განსხვავდებიან, რომ ჩვეულებრივი ადამიანი წავა ყველაფერს, გაყიდის მიწას, გაფლანგავს ათასობით წელი შენარჩუნებს სისხლი და ხმლი და ჯვრით შემონარჩუნებულ მიწას ფლანგავს. ესეთი შეერთებული ადამიანი, რომელიც აცნობიერებს პასუხს, ის ვერ გაფლანგავს, ის სამშობლოს ღარძე ვერ წავა, ის ვერ მოაწერს უსინდისობაზე, ის ვერ გაყოფს საზოგადოებას. თუ, ანუ, ვიმეორებ, თუ ეს ადამიანი იქნება სწორედ კულტივირებული, ანუ გამოზდილი. ამიტომ ეს მარტო ჩვენთვის კი არ იქნება კარგი. აქ შეიძლება მერე მილიონობით ადამიანების ჩამოსვლა აქ ტურისტულად. პილიგრიმული ტურიზმი თუნდაც, რომ ლოცველობით ტურიზმი. აქ შეიძლება გაჯანსაღების მომენტები, ხშირად არის ხოლმე სიტუაციები, როცა ან ეხლა მით უმეტეს ერაში შევდივართ, სადაც ატომური რაღაც საფრთხეა და თუნდაც ატომურ ომს გადარჩენილი ვიღაც ბავშვების ჩამოყვანა, აქ მათთვის დაუშვათ იგივე მკურნალობა, ჯანსაღი ჰაერის მიცემა, თუნდაც ღვინის თემატიკა, წყლის თემატიკა, ხო? როცა მოხდა ჩერნობილის კატასტროფა, როცა მოხდა, აქ ჩამოყავდათ ხალხი, რომელიც თუნდაც ღვინის თერაპიას გადიოდა, შავი ღვინო, ჩვენ წითელი ღვინო სვავდნენ ამ ყველაფერს და მას გამოყავს სისხლიდან ეს ვთქვათ დასხივება და ეხლა ბატონი ჯანლიაშვილია ესეთი უნიკალური ადამიანი, რომელმაც ალალ ღვინოზე ისა მიმართულება აქ აღებული, ანუ სპირტის გამოტანა ღვინიდან და იმ ღვინის ბავშვებისთვის მიცემა, რომელიც ჯანმრთელობის და იმუნიტეტს და ყველაფერს წევს მაღლა და ანუ ძალიან ბევრი თემა ამ ქვეყანაში ისეთი, თუნდაც ეს ბალნეოლოგია, თუნდაც ეს მინერალური წყლები და ესენი, რომელიც კარგად წარმოჩენის დროს მარტო ჩვენ არ მოხმარდება, ეს ბევრს მოხმარდება და ამ დროს ამ ყველაფრის გაფლანგვა, გაყიდვა, გაფლანგვა, ეს არის დანაშაული. რომლიცაც ჩვენ პრაქტიკულად დღეს უბრალოდ ბიუჯეტი შევავსოთ, ჩვენ ხვალინდელ რესურსს ვისპობთ, ვიკლავთ რა და აქედან გამომდინარე, თუ ამ ქვეყანაში შედგება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვინმე შეისმენს და აი ესე სანთლით დაიწყებს სიარულს, ან დაუშვათ იგივე ჩვენ ჩაგვიყვენებს გვერდში, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ თქვენი მხარე, ბაგრატოვანები, თქვენი თამადობით დაუშვათ. მე ჩემ მხარეს ვაკეთებ, ბევრ ადამიანს ვიცნობ, რომელიც ესეთ ადამიანებს კრებს, ნიჭიერ ადამიანებს, თუ ამ რესურსს გამოიყენებენ და მოხდება ნიჭიერი სხვადასხვა დარგში მყოფი ადამიანების შეხვედრა, აკყოფების და ამათ საშუალებით თუნდაც რაღაცა, თუნდაც პრემიერ-მინისტრთან ან პრეზიდენტთან, გარკვეული ამ ხალხის საბჭოს შექმნა, რომელთაც გამოიყენებენ მიმართულებას, რომ ამ ყველაფრის ხედვას და ქვეყანას ააწყობენ, აამოძრავებენ მკვდარი წერტილიდან დაძრავენ, იქნება გადასარევი. ეხლა არ ვამბობ იმას, რომ რა სისტემები შეიძლება იყოს აქ სამომავლოდ მართვითი რა. ბატონო რეგრა, ჩვენი გადაცემა დასრულს მიუახლოვდა, უკვე გასაგები არის, რომ აუცილებლად იქნება შემდეგი გადაცემაც და აუცილებლად გავაგრძელებთ. ეხლა დაგემშვიდობებით და დავასრულებ ჩემი საყვარელი სიტყვებით, თან მით უმეტეს დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს სიტყვები. ეშმაკი ყოფს ღმერთი აერთიანებს. მომავალ შეხვედრამდე.